მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის უშვილობა, უშვილობასთან დაკავშირებულ ყველა კითხვა ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში. არჩილ ხომასურიძის რეპროდუქტოლოგიის ინსტიტუტის კლინიკური დირექტორი, ასევე რეპროდუქტოლოგი, გინეკოლოგი და მედიცინის აკადემიური დოქტორი ლალი ხალაძე უპასუხებს. მოგესალმებით ქალბატონო ლალი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით და მივე სალმებით თქვენს მსმენელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. პირველ რიგში რომ დავიწყოთ ჩვენი გადაცემა და საინტერესოა რა არის უშვილობა. სანამ დავიწყებთ ამ თემაზე საუბარს, უბრალოდ თქვენ ჩემი წარდგინება გააკეთეთ და მე მაინც მინდა დავაზუსტო, რადგან მაყურებლისთვის შეიძლება საინტერესო იყოს. თქვენ ახსენეთ არჩილ ხომასურიძის რეპროდუქტოლოგიის ინსტიტუტი, რომელსაც დღეს მე წარმოვადგენ. რეალურად ეს გახლავთ ძველი ჟორდანიას ინსტიტუტი. უბრალოდ რაღაც გარკვეული ცვლილებები მოხდა თვითონ ამ ინსტიტუტში და დღეს უკვე ჩვენ ფუნქციონირებთ როგორც იოსებ ჟორდანიას სახელობის რეპროდუქტოლოგიის ინსტიტუტი, ხელმძღვანელი არჩილ ხომასურიძე და ალბათ თქვენი მსმენელისთვის ეს საინტერესო იქნება. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ჩვენ თემას, უშვილობას, რა არის უშვილობა? უშვილობა ეს არის მდგომარეობა, სამედიცინო მდგომარეობა და მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც შეიძლება ითქვას არამხოლოდ სამედიცინო, არამედ სოციალურ ასპექტებსაც მოიცავს, რადგან ეს ეხება არამხოლოდ წყვილის ჯანმრთელობას, არამედ ეხება მათ კეთილდღეობასაც. თვითონ უშვილობა, როგორც ასეთი, ეს არის მდგომარეობა, როდესაც ქალს და მამაკაცს არ ყავს შვილი, როდესაც იქმნება ოჯახი, წყვილს სურს რომ ყავდეს შვილი, მაგრამ მცდელობის მიუხედავად ოჯახში ბავშვი არ ჩდება, ანუ ორსულობა არ დგება. თვითონ უშვილობა სამედიცინო ლიტერატურაში სხვადასხვა ტერმინოლოგიით შეიძლება შეგხვდეს, მას უნაყოფობასაც უწოდებენ, სტერილობასაც, არსებობს პირველადი და მეორადი უშვილობა, ანუ პირველადი უშვილობა, როდესაც ყავს წყვილს შვილი, მაგრამ უკვე შემდგომ მეორე ორსულობის მიღწევა გართულებული. თვითონ უშვილობა, როგორც ასეთი, როდის ვსაუბრობთ უშვილობაზე? თუ ქალი და მამაკაცი, როდის შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე ეს წყვილი დგას აღნიშნული პრობლემის წინაშე? როდესაც წყვილი ცხოვრობს სქესობრივად და თუ ის არიცავს, თუ ისინი არიყენებენ ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებას, აქვთ რეგულარული სქესობრივი ცხოვრება, თუ ერთი წლის განმავლობაში არ დადგა ორსულობა, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე ამ წყვილს აქვს უშვილობის პრობლემა. ანუ ერთი წელი, ეს არის ის პერიოდი, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ დაისვას უშვილობის დიაგნოზი. თუმცა არის ხოლმე ძალიან ბევრი შემთხვევები, ქალბატონო, როდესაც არაერთი წლის შემდეგ, მრავალი, თუნდაც 10-11 წლის შემდეგ დგება ხოლმე ეს პერიოდი. ეს ყოველგვარი მკურნალობის რა შემთხვევასთან გვაქვს ამ დროს? იცით რა, ნუ მოგეხსენებათ, რომ აბსოლუტური უშვილობის დროს პრაქტიკულად დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიების გარეშე შეუძლებელია, რომ მიღწეული იქნეს ორსულობა, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც არის გარკვეული პრობლემა, ორგანიზმს აქვს იმის უნარი, რომ რაღაცა კომპენსირება მოახდინოს, ასე ვთქვათ, და ესეთ სიტუაციები რაღაცა ხვის წყალობით ხდება ხოლმე, რომ მაგრამ ეს არის პრობლემა. მიზეზები არის ჯანმრთელი წყვილი ერთი წლის შემდეგ იღებს ორსულობას. დიახ. რა შეიძლება მიზეზებს? მიზეზები არის მრავალრიცხოვანი და მრავალფეროვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ანთებით დაავადებებს, რომლებიც თავის მხრივ გამოწვეულია სხვადასხვა ინფექციებით. ძირითადად ეს არის სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები, რომლებიც იწვევს პრობლემებს არამხოლოდ ქალებში, არამედ მამაკაცებშიც. ეხლა რა შეიძლება უშვილობის სიხშირეს ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვის ვთქვათ, რომ სტატისტიკა პრაქტიკულად არ იცვლება. უშვილობის სიხშირე არის დაახლოებით 15%. 15%-ია საქართველოში, 15%-ია სხვა ქვეყნებში, ანუ ყოველი 100 წყვილიდან 15 ოჯახი, ანუ 15 წყვილი შეიძლება დადგეს აღნიშნული პრობლემის წინაშე. რა შეეხება უშვილობის მიზეზებს, თანაბრად არის, ასე ვთქვათ, ქალი და მამაკაცის ფაქტორი თანაბრად არის გადანაწილებული ამ შემთხვევაში. ადრე გაცილებით უფრო ნაკლები იყო მამაკაცის მიზეზით განპირობებული პრობლემები, მაგრამ ეხლა იცით როგორ არის? 40%-ში დამნაშავეა ქალი, 40%-ში მამაკაცი, ხოლო 20%-ში ხდება ამ ქალისა და მამაკაცის პრობლემების თანხვედრა.
ხო როგორ ფიქრობთ, ახლა რა შეიცვალა, რატომ ხდება ეს? ხომ არ არის ეს გარემო პირობები თუნდაც გარემო ფაქტორები? რა თქმა უნდა, ეკოლოგია მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ქალისა და მამაკაცის რეპროდუქციულ ფუნქციაზე და დღეს უკვე თქვენ შეგიძლიათ ასეთ მოიძიოთ თანამედროვე ლიტერატურაში ძალიან მაღალი დონის მტკიცებულებები არსებობს სამეცნიერო ლიტერატურაში, რომ ეკოლოგიური ფაქტორები, არაჯანსაღი კვება, ცხოვრების უმოძრაო წესი, ალკოჰოლი, თამბაქო პირდაპირ კავშირში ასე ვთქვათ პრობლემებთან, რომელიც აქვთ ქალს, შეიძლება გაუჩნდეს უკვე ქალსა და მამაკაცს. თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ გითხრათ, ძირითადად რა მიზეზით მოგმართავენ ხოლმე და რა მიზეზით ვლინდება თქვენ? მინდა გითხრათ, რომ როგორც გითხარით, ზოგადად სტატისტიკური მონაცემებიც ესეთია და ნუ დაახლოებით იგივე მონაცემები შეიძლება წარმოვადგინო, ასე ვთქვათ, ჩვენი კლინიკის მონაცემების საფუძველზე. მთავარი მიზეზი არის მაინც სხვადასხვა ინფექციებით გამოწვეული ანთებითი დაავადებები, რომლებიც მამაკაცებშიც ქმნიან პრობლემას და ქალებშიც ქმნიან პრობლემას. ქალებში ზიანდება საშულოსნოს მილები და თქვენ იცით, რომ მილი არის ეს ორგანო, სადაც ხდება სწორედ სასქესო უჯრედების შერწყმა, კვერცხუჯრედისა და სპერმატოზოიდის შეხვედრა. თუ მილი დაზიანებულია, რა თქმა უნდა, ეს განაყოფერების პროცესი არ შედგება. ხანდახან ეს პროცესი ხდება, მაგრამ უკვე განაყოფერებული კვერცხუჯრედი, იმის გამო, რომ მილი არის ანთებადად ანთებითი პროცესია მილში, ვერ ახერხებს ანუ მოხვედრა საშულოსნო ძღვრში და შემდგომ განვითარებას და ამ დროს ვითარდება ხოლმე საშულოსნოს გარეორსულობა და ასეთ სიტუაციაში ქალი უკვე კარგავს, ასე ვთქვათ, მილს და თუ ორჯერ განმეორდა მსგავსი და ქალს უკვე ფიზიოლოგიურად დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიების გამოყენების გარეშე ორსულობის მიღწევა აღარ შეუძლია. მაგრამ მარტო მილის დაზიანება არ ქმნის პრობლემას. თვითონ საშულოსნო ზღრუ არის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ფრაგმენტი, რომელმაც უნდა მიიღოს განაყოფერებული კვერცხუჯრედი და სადაც უნდა მოხდეს შემდგომ ორსულობის განვითარება. როდესაც ანთებითი პროცესია, უკვე ორსულობის პროგრესირება აღარ ხდება და შეიძლება სხვადასხვა ვადაზე მოხდეს, ასე ვთქვათ, ორსულობის გაჩერება. მნიშვნელოვანი მიზეზი არის ასევე სხვადასხვა ჰორმონული დისფუნქციით გამოწვეული ცვლილებები და ყველაზე მნიშვნელოვანი არის აქ საკვერცხების პოლიკისტოზი. ეს არის დაავადება, რომელიც გენეტიკურად არის განპირობებული და ამ დროს გარემო ფაქტორები ახდენენ ამ დაავადების პროვოცირებას. ეს დაავადება სხვათაშორის ძირითადად ვლინდება მენსტრუაციული ციკლის დარღვევის სახით და ეს მინდა ყურადღებით მოისმინონ მოზარდების მშობლებმაც, რადგან პრობლემა მეკითხა, რა შეიძლება გაჩნდეს სწორედ მოზარდობის პერიოდში და ეს აუცილებლად ყურადსაღებია. აი გოგონებს ხშირად აქვს ციკლის რიტმი დარღვეული, თან ჩნდება ისეთი პრობლემები, როგორიც არის პათოლოგიური თმიანობა, სახეზე გამონაყარი. ეს აუცილებლად ყურადსაღებია, რადგან ხშირად ეს არის სწორედ საკვერცხების პოლიკისტოზის გამოვლინება, რომელიც შემდგომში თუ არ მოხდა სათანადოდ ჩარევა, აუცილებლად ხდება შემდგომ უშვილობის მიზეზი. ასე რომ ესეც მნიშვნელოვანია, ჰორმონული დარღვევები. ასევე ძალიან ხშირად ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური გახდა სისხლის შედედების სისტემის პათოლოგიური ცვლილებები. უფრო ხშირად ეს იწვევს ორსულობის ვადამდე მიუტანლობას, იმიტომ რომ ხანდახან ხდება ესე, რომ ქალი ორსულდება, მაგრამ მას არ აქვს უნარი, რომ ორსულობა ბოლომდე მიიტანოს და დამეთანხმებით არანაკლებ პრობლემურია. შესაძლებელია სამჯერ, ოთხჯერ განმეორდეს და რაოდენ დიდი ფსიქოლოგიური მომენტია. იგივე შეიძლება ითქვას მამაკაცებზეც. მამაკაცებში ასევე, რა თქმა უნდა, პირველ ადგილზე არის სწორედ ამ ინფექციებით გამოწვეული ანთებითი პროცესები, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს ეკოლოგიური ფაქტორები, ეს თამბაქო, ალკოჰოლი, ასევე სიმსუქნე, ჭარბი წონა ძალიან უარყოფით გავლენას ახდენს მამაკაცის რეპროდუქციულ ფუნქციაზე და სხვა. ქალზე რამდენად მოქმედებს ჭარბი წონა? ქალზე, აი ქალზე პირდაპირ, თანაბრად მნიშვნელოვანია, როგორც ქალებში, ასევე მამაკაცებში და ესეთი რაღაც ინფორმაცია მინდა გითხრათ, საინტერესო, რომ თქვენ იცით, რომ სოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციას აქვს თავისი სტატისტიკური ნორმები, ანუ თქვათ, რა მაჩვენებლები ითვლება
ნორმატივად მაგალითად ნორმალური სპერმის მაჩვენებლები რა. ადრე თუ ითვლებოდა რომ 1 მილილიტრში თავიდან იყო მონაცემები რომ 120 მილიონი იყო, ამიტომ რეალურად ეს რას ეკუთვნოდა? მასიურად ხდებოდა მამაკაცების გამოკვლევა და ჯანმრთელ მამაკაცებს ჰქონდათ 1 მილილიტრში 120 მილიონი სპერმატოზოიდი. შემდეგ ეს ნორმები შემცირდა. შემდგომ გახდა 40 მილიონი, შემდგომ 20 მილიონი და ეხლა უკვე თანამედროვე კლასიფიკაციით 15 მილიონი 1 მილილიტრში სპერმატოზოიდების რაოდენობა აუცილებელია და თან საკმარის იმისათვის, რომ მოხდეს ფიზიოლოგიური ორსულობა. თუმცა, აი როგორ დაეცა მაჩვენებლები და რა თქმა უნდა, ამის უკან ეკოლოგია დგას და დღეს უკვე იმდენად სავალალო სიტუაცია ამ თვალსაზრისით, რომ აუცილებლად გვჭირდება ხოლმე ეგრეთ წოდებული სინჯარაში განაყოფიერების ტექნოლოგიების გამოყენება და აქ საკმარის ერთი სპერმატოზოიდიც თუ არსებობს ჯანმრთელი, ესეც კი შესაძლებელია, მაგრამ რა თქმა უნდა, ფიზიოლოგიური ორსულობა ყველანაირი მცდელობა უნდა ჩავატაროთ იმისათვის, რომ მივიღოთ ფიზიოლოგიური ორსულობა და არ დაგვჭირდეს ასე ვთქვათ რთული ტექნოლოგიების გამოყენება. ვიდრე უკვე დიაგნოსტირებაზე და შემდეგ უკვე მკურნალობაზე გადავიდოდეთ, საინტერესოა და ალბათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელსაც საინტერესებს, ფარისებრი ჯირკვლის დაავადება თუ მოქმედებს? რა თქმა უნდა, ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები მოქმედებს რეპროდუქციულ ფუნქციაზე, ზოგადად ყველა სახის ჰორმონული ზრა, რომელიც ხდება ქალის ორგანიზმში, მოქმედებს საკვერცხის ფუნქციაზე. თქვენ ვიცით, რომ საკვერცხეში მწიფდება ფოლიკული, რომელშიც არის კვერცხუჯრედი, ქალის სასქესო უჯრედი. ჯანმრთელ ქალს მთელი ციკლის განმავლობაში უმწიფდება ერთი ან ორი კვერცხუჯრედი. თუ არ მომწიფდა კვერცხუჯრედი, თუ ის არ გამონთავისუფდა ფოლიკულიდან, ვერ მოხდებოდა მისი განაყოფიერება და როდესაც ეს პროცესი არის დარღვეული, ჩვენ ამას უწოდებთ ანოვულაციას. აი საკვერცხების პოლიკისტოზის დროს არ ხდება კვერცხუჯრედის მომწიფება, ანუ საქმე გვაქვს ანოვულაციაზე. ანუ ასევე ფარისებური ჯირკვლის ფუნქციის ცვლილების დროს ასევე საკვერცხეში ეს პროცესი არის დარღვეული, ანუ არ ხდება ოვულაცია. ხანდახან იცით რა, ოვულაციას აქვს ადგილი, მაგრამ არასრულფასოვანია და თქვენ იცით, რომ ოვულაციის შემდეგ, როდესაც კვერცხუჯრედი გამონთავისუფდება ფოლიკულიდან, ყვითელი სხეული წარმოიქმნება, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ორსულობა, ასე ვთქვათ, კეთილ საიმედოდ წარიმართოს და ხანდახან არის ხოლმე რომ კვერცხუჯრეს გვაქვს ნაკლებობა ყვითელი სხეულის, აი ქალებში ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი მე ორსულობის დროს მქონდა ყვითელი სხეულების ნაკლებობა. აი ასე ვთქვათ, ესეც ფარისებური ჯირკვლის დისფუნქციაც აი სწორედ იწვევს აი ამ გავსი ტიპის დარღვევებს, ამიტომ ესე ძალიან აქტუალურია. ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადსაღებია, ასე ვთქვათ. და ეს მიზეზებზე საუბარი რო მოვწუროთ, ქალბატონო ლალი, კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ. ეს აბორტი რამდენად ვითარებს უშვილობის პრობლემებს? აი ამაზეც რომ გვესაუბრეთ. აბორტი, ეს არის ძალიან სერიოზული მნიშვნელოვანი სტრესი ქალის ორგანიზმისათვის. ამ დროს ხდება დისბალანსი ჰორმონულ სისტემაში და გარდა ამისა ძალიან დიდი რისკი არსებობს, რომ აბორტის შემდეგ აღმავალი ინფექცია განვითარდეს და დაზიანდეს საშულოსნოს მილები, დაზიანდეს საშულოსნოს ღრუ და რომელიც პირდაპირ, ასე ვთქვათ, აი პირდაპირ არის დაკავშირებული უშვილობის ძალიან მაღალ სიხშირესთან. ამიტომ ეს ერთმნიშვნელოვნად არა მხოლოდ მორალური და ასე ვთქვათ ესეთი ცოდვა არის, ვთქვათ, ეს არის ძალიან დამანგრეველია და დედათა სიკვდილობაში მნიშვნელოვანი ხვადრითი წილი სწორედ მოდის აი ამ აბორტებზე, აბორტზე. ნუ ამბობენ რომ გავიკეთე მინი აბორტი, გავიკეთე მედიკამენტური აბორტი, მაგრამ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. აბორტი არის აბორტი, ის არის კატეგორიულად მიუღებელი ქალის ჯანმრთელობისათვის. კი ბატონო. და რაც შეეხება უკვე როგორ ხდება უშვილობის დიაგნოსტირება და შემდეგ უკვე მკურნალობის მეთოდები როგორია ჩვენთან? ნუ პირველ რიგში მინდა გითხრათ ის, რომ დღეს ჩვენ თქვენი ცით რომ ეს ძველი ჟორდანიას ინსტიტუტი, ეს იყო სათავო ინსტიტუტი, რომელიც ფუნქციონირებდა საქართველოში და ასე ვთქვათ, წამყვანი იყო, ის იყო ლიდერი არამხოლოდ საქართველოში, არამედ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში და ეს უშვილობის ინსტიტუტად იყო, ასე ვთქვათ, ცნობილი. და
და აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ამ მიმართულებით და დღეს პრაქტიკულად ყველა ის მეთოდი, რომელიც არსებობს ევროპის წამყვან ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ყველა ეს მეთოდი დიაგნოსტიკის და მკურნალობის სწორედ ჩვენს ინსტიტუტში, არჩილ ხომასურიძის რეპროდუქტოლოგიის ინსტიტუტში, ასე ვთქვათ, დანერგილი გვაქვს და ჩვენ მინდა გითხრათ, რომ მამაყობთ არამხოლოდ იმით, რომ ეს არის უძველეს ტრადიციებზე დაფუძნებული ინსტიტუტი, რომელსაც აქვს უნიკალური გამოცდილება ამ მიმართულებით, როგორიც არის ქალისა და მამაკაცის რეპროდუქციული ჯანმრთელობის მართვა, არამედ ჩვენ მუდმივად მონაწილეობთ საერთაშორისო კონგრესებში, ჩვენ თვითონ სპიკერების რანგში, რაც იშვიათია, ესე არ არის, რომ საქართველოდან შეიძლება დაესწრო კონფერენციას, მაგრამ მე თვითონ რომ შენი მონაცემები წარადგინო აი ამ სოფლიოს წამყვანი ექიმების და მეცნიერების წინაშე, ნამდვილად სამაყოა და მინდა გითხრათ, რომ ყველა მეთოდი არის დანერგილი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ ვადგენთ ჰორმონულ, ასე ვთქვათ, ჰორმონული კვლევის ჩატარება თავიდან არ არის საჭირო. საკმარისია დავადგინოთ ქალს აქვს თუ არა ანამნეზს სწავლობთ, ანუ კარგად უნდა შევისწავლოთ და მინდა გითხრათ, რომ გამოცდილ ექიმს გამოკვლევის ჩატარება არ სჭირდება, მას შეხოლოდ ანამნეზით, ანუ პაციენტის გამოკითხვით, ჰაბიტუსით შეუძლია დაადგინოს დიაგნოზი, რადგან ქალის გარეგნობა, ასე ვთქვათ, არის მისი ორგანიზმის ჰორმონული სარკე, ხო? რაღაც კანის სიმშრალე, ზედმეტი ცხიმიანობა, სახეზე გამონაყარი, აი ეს ყველაფერი უკვე ინფორმაციას იძლევა. რა თქმა უნდა, გამოცდილი რეპროდუქტოლოგისათვის ეს სრულად საკმარისია. უნდა შევაფასოთ ქალს აქვს თუ არა ოვულაცია, აუცილებელი კვლევა რომ ჩატარდეს საშულოსნოს მილები უნდა შეფასდეს და სხვათა შორის ერთი რაღაც რომ როდესაც ეს ასაკოვან წყვილს ეხება, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა წყვილი შესაძლებელია თუმად არაფერი არ აწუხებს ერთი წლის განმავლობაში, შეიძლება მოლოდინ იმის რეჟიმში იყვნენ, არც ვფიქრონ ამ საკითხს, არის ნორმალური მოვლენა, რომ ერთ წლის განმავლობაში არ დადგება ორსულობა, მაგრამ თუ ეს ეხება ცოტა შედარებით უფროსი ასაკის წყვილს, რომელთა ასაკი 35-ზე მეტია, მაშინ ესეთი რეკომენდაცია არსებობს, რომ მათ 6 თვეში მათ აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს და ასეთ სიტუაციაში ასვათ ვაფასებთ საკვერცხის რეზერვს, ანუ როგორია, რა შანსი აქვს ქალის საკვერცხეში, როგორია კვერცხუჯრედების მარაგი, რა რესურსი აქვს, როგორც გითხარით, ვაფასებთ საშულოსნოს მილების მდგომარეობას, აუცილებლად ტარდება პარალელურ რეჟიმში ტარდება მამაკაცის გამოკვლევა, იმიტომ რომ მამაკაცებს საერთოდ ეზარებათ ხოლმე, მოგეხსენებათ, ჩვენი მენტალიტეტი ესეთია, რომ აი მე არაფერი არ მაწუხებს, რაღაც კარგი ბიჭი ვარ, ასე ვთქვათ, და აი ჯერ ცოლი გამოიკვლია და მე გავიკეთებ ანალიზ არავითარ შემთხვევაში პარალელურ რეჟიმში უნდა მოხდეს მისი გამოკვლევა და მარტივად ხდება სპერმის მაჩვენებლები ფასდება, ასე ვთქვათ, და აი ეს არის ზირითადი მეთოდები. ხანდახან იცით დიაგნოზის მიუხედავად რთულია იქ, რა თქმა უნდა, აი უკვე შემდგომ ვიწყებთ სხვა კვლევას, თუ არ აქვს ოვულაცია, ესე იგი მაშინ ვიწყებთ მიზეზების ძებნას, უკვე ვიწყებთ ჰორმონულ კვლევას, ხოლმე ამის შემდეგ ვიწყებთ ჰორმონულ კვლევას, თუ ვთქვათ რაღაცა ინფექციური საშულოსნო სკელი, ანთებითი, უკვე ვიწექს სპეციფიურად ასევე გამოცდილ კლინიკის შეუძლია შეაფასო საშულოსნო სკელის მდგომარეობის მიხედვით, რა ინფექციასთან შეიძლება გქონდეს, აგოგა იწყება ინფექციური კვლევა და თუ ვთქვათ იქ მილები დაზიანებულია, ნებულია უკვე ვიკვლევთ უჯრედში და ინფექციების არსებობას, აქ არის კლამიდიოზი, ნუ ბევრი ესეთი ნიუანსია, რაც კარგი რეპროტ, ანუ პროფესიონალისტვის რა თქმა უნდა ეს არის ჩვეულებრივი რუტინა და უკიდურეს შემთხვევაში, როდესაც აი დიაგნოზის დასმა და კურნალობის ფონზე მაინც გუჭირს ორსულობის მიღება, ძალიან საუკეთესო მეთოდია ლაპარასკოპიული კურნალობა, ეს არის ოქროს სტანდარტი ორსულობის თერაპიაში, როდესაც კურნალობის ფონზე ორ წელს განმავლობაში ვერ ვიღებთ სასურველ შედეგს, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა ტარდება ლაპარასკოპია. კიდევ ერთი რაღაცა, ნუ კურნალობა შესაბამისად ხდება, ვთქვათ, იქ ჰორმონული კორექცია, იქ ინფექციების კურნალობა და თუმცა არსებობს რა პერიოდი შეიძლება გაგრძელდეს ეს კურნალობა? იცით რა, კურნალობა სწორედ აი ეს ამის თქმა მინდოდა, ძალიან ინდივიდუალური, აქ რაღაცა გარანტიებზე საუბარი ძალიან რთულია, ზოგჯერ მარტივად ვაგვარებ და ერთი კურსი სრულად საკმარისია, თუმცა ყოველთვის ვეუბნები წყვილს,
რომ უშვილობა ეს არ არის ვირუსული გრიპი, რომელსაც შეიძლება ათ დღეში დავამარცხოთ. ეს არც ფილტვების ანთება და ჩვენ გვჭირდება ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური მომენტი, განწყობა. მაგალითად, ჰორმონული დისფუნქციების შემთხვევაში, იგივე ანთებითი პროცესების შემთხვევაში, დაზიანებულ მილს, ასე ვთქვათ, მკურნალობის შემდეგ რეაბილიტაცია ჭირდება, იმან უნდა აღიდგინოს თავისი ფუნქცია. ასევე ჰორმონული დისფუნქციის შემთხვევაშიც 6 თვე ხშირად 6 თვე კიც გვჭირდება იმისათვის, რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ. და ხანდახან არის ხოლმე, რომ როდესაც უკვე ექიმი მელოდება, რომ დადგება ორსულ, მაგრამ ორსულობა მაინც არ დგება, იქ არის ასევე იმუნური ფაქტორები, რაღაც ყოველთა შეუთავსებლობა. ასეთ შემთხვევაში უკვე ნულაპარასკოპიას მიმართავთ, იმიტომ რომ იქ თქვა გამოირიცხოს საშვილოსნოს პათოლოგიები, ენდომეტრიოზი, ასე შემდეგ და ასევე მადლობა, რომ არსებობს ისეთი მეთოდები, როგორიც არის რეპროდუქციული, ასევე დამხმარე ტექნოლოგიებს უწოდებთ, ეგ არის ეგრეთ წოდებული სიმჯარაში განაყოფიერება, იმიტომ რომ განაყოფიერება, რომელიც ხანდახან სამწუხაროდ აუცილებელი ხდება ხოლმე მისი ჩატარება და გვერდს ვერ უვლი, თუმცა პირადად მე ძალიან მინდა, რომ ფიზიოლოგიურად დადგეს ორსულ, მაგრამ ხანდახან არის ხოლმე ამის აუცილებლობა. თქვენ განაყოფიერება ახსენეთ და განაყოფიერების გარდა იმ შემთხვევაში, თუ მკურნალობის შემდეგ არ დადგება მაინც ორსულობა, კიდევ რა გამოსავალი შეიძლება მოიძებნოს? საინტერესო თუ არის შესაძლებელი კვერცხუჯრედის ან საკვერცხის ან იმპლანტაცია საშუალო შემთხვევაში? ძალიან საინტერესო შეკითხვა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აი სწორედ იმის გამო, რომ არის შემთხვევები, როდესაც ქალს, ასე ვთქვა, თანდაყოლილი არარსებობა აქვს, საშვილოსნო არ აქვს, ესეთი პათოლოგიებიც არსებობს, ამ დროს აქვს ძალიან კარგი საკვერცხე, კარგი ჰორმონული ფონი, მას აქვს უნარი, რომ ყავდეს თავისი გენეტიკური შვილი, მაგრამ იმის გამო, რომ მას არ აქვს საშვილოსნო, ასეთ შემთხვევაში მიმართავენ ხოლმე სუროგაცია, ქვია ამას, როდესაც ხვის საშვილოსნოში ხდება, ასე ვთქვათ, განაყოფიერებული კვერცხუჯრედის გადატანა, არის პირიქით საპირისპირო შემთხვევებით, როდესაც ქალს აქვს ნორმალური საშვილოსნო, მაგრამ თუნდაც სხვადასხვა გენეტიკური პათოლოგიების დროს, თუნდაც უკვე ასაკობრივი ცვლილებების გამო, მის საკვერცხეში უკვე აღარ მწიფდება კვერცხუჯრედი, ასე შემთხვევაში მიმართავენ დონაციას, ანუ სხვისი კვერცხუჯრედის აღება ხდება და უკვე განაყოფიერებული კვერცხუჯრედი, ანუ უკვე ემბრიონი სინჯარაში მიტანილი გარკვეულ სტადიამდე უკვე ხდება მის საშვილოსნოში გადატანა. რაც შეიძლება გადანერგვას, რა თქმა უნდა, ეს მეთოდიც არსებობს, მე პირადად ერთ-ერთ კონგრესზე შევხვდი ამ პიროვნებას, ეს არის დანიელი ექიმი, რომელმაც წარმოადგინა მონაცემები, 7 შემთხვევა ჰქონდა საშვილოსნოს გადანერგვის. თვითონ საშვილოსნოს გადანერგვა შეიძლება ტექნოლოგიურად პრობლემას არ წარმოადგენდეს, მაგრამ ის, რომ ქალმა იმშობიაროს ამ გადანერგილი საშვილოსნოთი, ცოტა, როგორც ჩემი ბატონი არჩილი ამბობს ხოლმე სურიძე, ცოტა რაღაც ნაკლებად რეალურად წარმოგუდგენია. მან აღწერა შემთხვევები, როდესაც აი საკუთარი დედა აძლევს, ძირითადად ყოველთვის ცდილობენ, რომ ოჯახის წევრმა, ასე ვთქვათ, აი ოჯახის წევრის საშვილოსნოს გადანერგვა ხდება და ასევე საკვერცხის ქსოვილის გადანერგვაც ხდება. ანუ მსოფლიოში ეს მეთოდი არსებობს, რა, თუმცა ესეთი გავრცელებული, რა თქმა უნდა, არა. საქართველოში ჯერჯერობით ეს ტექნოლოგიები არ არსებობს, როგორც გითხარით, მუშაობს მხოლოდ სუროგაცის და დონაციის პროგრამა. კი ბატონო, ძალიან საინტერესო, ჩვენ გადაცემის დრო თითქმის იწურება ქალ ბატონო ლალი, ამიტომ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. ძალიან საინტერესო საუბრო, თუმცა ჩვენი გადაცემის დრო ამ საშუალებას არ იძლევა. ბოლოს რჩევები რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, თუნდაც იმ ადამიანებს პრევენციის მიზნით, ვისაც ჯერ კიდევ სქესობრივი ცხოვრება არ აქვს დაწყებული და თუნდაც მათ, ვინც უკვე იმკურნალა და ასე ვთქვათ რეაბილიტაციის პროცესში არ ამყარებს. ყოველთვის ყველამ კარგად იცის დღეს უკვე, რომ ყოველთვის ჯობს პრევენცია, ანუ თავის დაცვა, პროფილაქტიკა, ვიდრე მკურნალობა. ეს ხარც ეფექტურიც არის და ძალიან მარტივად შეიძლება ამ პრობლემის არიდება, ანუ უშვილობის არიდება, რადგან პრობლემა ყოველთვის თავს იჩენს მოზარდობის ასაკში, როგორც გოგონებში, ასევე ვაჟებში. როგორც გითხარით, ეს ჰორმონული დის
დისფუნქცია საკმაოდ გავრცელებული, ასე ვთქვათ, პათოლოგია და ამიტომ პირველ რიგშია მშობლებს ასევე მოზარდ გოგონების ჯანმრთელობას მიაქციონ ყურადღება, აუცილებლად გარკვეული პრობლემების შემთხვევაში მოხდეს მათი დროული კონსულტირება ექიმთან და ასევე მნიშვნელოვანია სქესობრივი გზით გადამდები ინფექციების დროული დიაგნოსტიკა, რადგან თქვენ იცით რომ ახალგაზრდები, ანუ მათი ქცევა ასე ვთქვათ ვერ კონტროლდება, ისინი ნაკლებ პასუხის მგებლობით ეკიდებიან თავის ჯანმრთელობას და ესეთი რჩევა არსებობს, რომ ასევე განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ ამ საკითხებს სწორედ მოზარდობის პერიოდში, როგორც გოგონებმა, ასევე ვაჟებმა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ლალი, საინტერესო საუბრისთვის, გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ჩემს მეერსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ უშვილობაზე ვსაუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი არჩილ ხომასურიძის რეპროდუქტოლოგიის ინსტიტუტის კლინიკური დირექტორი, რეპროდუქტოლოგი ქალბატონი ლალი ფხალაძე იყო, რომელმაც ძალიან საინტერესო რჩევებით მისცა ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. მადლობა მონაწილეობისათვის. მადლობა და თქვენ მსმენელს უსურვებ ჯანმრთელობას. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს უნდა შევხვდეთ ერთმანეთს ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ჯანმრთელობას გისურვებთ, ნახვამდის.